მასთან ერთად შევედი პადიეზში, რომ გამოვედი მისგან მოყენებული მაკისეზე შამი. რამდენი ქალის თვალი მაინც მიუხედავად ჩემისა დღეს შეუხედავი. იქო უსვენდებში მყავდა მეგობარი, მეგონა გადაცმული ზღვის არის ტყავი. ფოტო დავდევი შეშურდა ენა ვერ დაეტია ადგილზე გაიქცა გადაწარა, მარა ბანდა და დამათან მაგ ბედის წერა მე ვირთხა და გველების ფარა. ერთადერთი მელეხვი იყო ჩემ ცხოვრებაში, დანარჩენი ვერ მომეკარა. ესე გენიალური რომ მტრების და მყავს დათრეული საწოლზე პოზებს ვურჩევ. რო კითხო უბანს ამყარებს კალი მოუტყანი უბანში არ ჩანხარ სადახარ. ჩემ გვერდზე ბევრისთვის საოცნებო და სექსის რაც ძალიან მტკივნეული გოგო. იცოდეთ გულმოსვერადები და მის წინააღმდეგ არასდროს არ სადიომოთ. ვერც მისელს ვერ გადაიტანთ, ვერც მანერებს ტყუილად მოსილობთ გაიმეორობ. მტრების აიდოლი ვარ, მივხვდი რასაც ვაკეთებ, მსგავსი თავშიც უნდათ იპოვონ. ძმები თუ მტრები ვინა ხარ რო ხვდები, დავასამარე მათ ხო არა მგლები. არ მევასება დაბალფასიანი, ყოველთვის მიზიდავდა პირველი ლედი. ტრეკებში გიჟი ვარ, რეალში chill, ჩემ თავში მიზანი ბოზების კილ. ერთი ღამე თუ გამოცადა ჩემთან ვერ იკავებს თავს ყოველ ჯერზე ფეხს. ისი ვითომ ძამ რეპერული ფლექს, აქ ჩეხო და ჩეხო მაქვს მერე ფლექს. აიდოლთან დუეტი მამა ფლექს, არ იმჩნევენ მაგრამ მაინც ბევრს. ბავშვი ვარ არასტანდარტული, შედეგი ჩემგან ფატალური, ხასიათი მაქვს პრაგმატული, ნიჭიერებით გავსებული. ზედმეტი ტივილი ჩემი ვალია, ფრისხანებ მძინვარებ როგორც მალია. ყველა ჩემ წერს თითქოს რაღაც აკლია, ჩემთან ომის შემდეგ მათ ფასი ლარი აქვს. ქალს ხენი ვითვი მორჩილე გვარ ზორო, ყველა ნაშაზე ვიძახი რომ ბოლო, ბოლო, ბოლო არ დამთავრდა სოლო, კოლო, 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 მზე რო დავაპოვო, წერა დავიწყე როცა ვიყავი ძალიან გოიმი და თან სახელად ხელა. შენგან განსხვავებით ჩემში სულ იგრძნობოდა კარიერაში პროგრესი ყველგან. ვინ არის ნამდვილი, ვინ არის ფეიქი, ამას უკვე ჩემი თვალითაც ვხედავ. თავიდან ყველანი ლომია, გაჭირვებაში გადაიქცევა ყველა მელად.